მე არ ვარ ის, რასაც შენ ფიქრობ ჩემზე, ის, რასაც შენ ფიქრობ ჩემზე, ხარ თვითონ შენ. ბევრი ადამიანის პოსტის შემხოდრია მსგავსი წინადადებით და ეხლა რაშია პრობლემა გაგარკვევთ. ამ აზრს აქვს აზრი მეტწილად მაშინ, როდესაც გამოიყენება თვითგადარჩენისათვის, განსაკუთრებულად მაშინ, როდესაც ვინმე უსამართლოდ განგშით ან საკუთარ პრობლემებს თქვენზე ანთხოვს. თუ გავითვალისწინებთ ამ წინადადების იმ აზრობრივ ნაწილს, სადაც გინდა მიახვედრო ყველას, რომ სხვისი აზრი ჩვენზე შეიძლება არ იყოს ჩვენი ჭეშმარიტი სურათი, მაშინ კი ბატონო, და ის რომ ჩვენ არ ვართ ვალდებულნი მივიღოთ სხვისი პროექციები როგორც ჩვენი რეალური სახე, გასაგებია მაშინაც კი ბატონო, მაგრამ პრობლემა რაშია? დესტრუქციული ბომბის ადიმალება. პირველი, ადამიანს შეიძლება საერთოდ არ აინტერესებდეს სხვისი ხედვა და უარყოფს ნებისმიერ კავშირს მის ქცევასა და სხვის რეაქციებს შორის. და მეორე, თითქოს ამბობს, რომ თუ შენ ჩემზე ამბობ, რომ საძაგელი პიროვნება ვარ და ყველას თავი შევაღონე ჩემი საქციელებით, ეს შეიძლება ჩაითვალოს პასუხისგებლობის თავიდან არიდების მექანიზმად და თვითრეფლექსიის მიმართ ალერგიულობად. ანუ მე ისეთი ვარ, როგორიც ვარ და შეეგუეთ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ფრაზას აქვს ღირებულება, როდესაც გამოიყენებ თვითგადარჩენისათვის, განსაკუთრებით ისეთ კონტექსტში, როდესაც ვინმე უსამართლოდ განგშით, ან საკუთარ პრობლემებს, ჩვენზე ანთხოვს პროექციის სახით. მაგრამ ის არ უნდა გახდეს იარაღი ურთიერთობებისაგან თავის ასარიდებლად. ჭეშმარიტი ურთიერთობა გულისხმობს იმას, რომ ადამიანს მოგისმენენ, მას მოусმენ და გამოვიტანთ გარკვეულ დასკვნას. თუ შევაჯამებთ ხედვას, ეს ფრაზა შეიძლება იყოს გამართლებული, როდესაც სხვისი აზრი უსაფუძვლოდ გვткენს, მაგრამ ხდება დამაზიანებელი, როდესაც ის იხმარება საკუთარი ქცევის გამართლებად. ამიტომ, თუ ამ წინადადების პოსტის სახით დაწერას გადაწყვეტ, ჯერ დაფიქრდი. თვითონ ხომ არ ხარ პრობლემა.